ყველაზე დიდი რა ჩვენ შეგვიძლია რომ დავკარგოთ დღევანდელ დღეს ქართველებმა, ეს არის ჩვენი ადამიანობა. ყველაფერს იმსახურებენ დედამიწის ურზე, რაც სიკეთეა. უკრაინელები ჩვენ ჩვენი თავი პირველი გვეუცხოვება და მეორე ძალიან არ მოგწონს. ეს ქართული ხასიათი. მე ხოლმე მობიერი ვიყავი და როგორ შეიძლება მობიერება განაწილებული იყოს პასპორტის მიხედვით. ქართველებს აქ საკუთარ თავს მიუღებლობა, იმიტომ რომ ბევრი რაღაცის ქრცხვენია. თავისუფლებისთვის ბრძოლის გზა როგორი არაადამიანური და კოშმარულია. ქართველი ერისთვის დადგება ძალიან მძიმე პერიოდი, ის დედამიწა აღარ გექნება. ჩვენ გვაქვს ერთი იარაღი, ამას ქვია ემპათია და ჩვენ გვაქვს მეორე იარაღი, მას ქვია წარმოსახვა. ჩვენ იმით რომ მუდმივად ვართ შეერთებული ინფორმაციის წყაროზე, ეს არ არის ცუდი ამბავი. და რატომ? იმიტომ რომ ადამიანში ფოთო გაცილებით მაღალი ექნება, თუ კი მან არ მოიპოვა ინფორმაცია. იმიტომ რომ ამ ინფორმაციას მაინც მოიპოვებს ოღონდ საკუთარი წარმოსახვით და დასკვნებით, რომელიც გაცილებით უარესი იქნება, ვიდრე ყველაზე დიდი დეზინფორმაცია, რაც შეიძლება რომ ინტერნეტიდან აიღოს. ამიტომ ამ შემთხვევაში ინფორმაციას მიკედლება, ინფორმაციას დაწაფება არის ადამიანის თვითგადარჩენის საშუალება. მას ასევე აქვს ილუზია, რომ ის აკონტროლებს თავის გარშემო ბუნდოვან სამყაროს. იმიტომ რომ ამ დროს რაღაც უნდა აკეთო, ისეთი რაც გამოგდის და ჩვენ თითის დარტყმა იქნება ეს რაღაც ჩვენს ტელეფონზე თუ ნებისმიერ სხვა ინფორმაციის წყაროზე, ინფორმაციის ამოღება, გადადება, შედარება, ეს შეგვიძლია რომ ვაკეთოთ. აქედან გამომდინარე, ილუზიას ვიქმნით, რომ ჩვენ კონტროლის ბერკეტიც გვაქვს. იმიტომ რომ ყველაზე მეტად ახლა აი ამ კონტროლის ბერკეტის დაკარგვა გვაზიანებს, ყველაზე მეტად ბუნდოვანება ის, რომ შენზე არაფერი არ არის დედამიწის ზურგზე დამოკიდებული. ფსიქოლოგიაში ამას ვეძახით ტრანსის მდგომარეობას, როდესაც ადამიანმა არც კი იცის რა რეაქცია მისი მხრიდან სწორი. აი დღევანდელი სიმძიმე ერთ-ერთი იმისგანაც არის გამოწვეული, რომ ჩვენ როდესაც ამ ფოკუსს შორიდან შემოვიტრიალებთ, აი კამერასავით და დავინახავთ ჩვენ თავს და ჩვენს რეაქციას, ჩვენ ჩვენი თავი პირველი გვეუცხოვება და მეორე ძალიან არ მოგწონს. და აი ამას მოაქხოლმე მე რასაც ვაკვირდები ყველაზე დიდი სიმძიმე. იმიტომ რომ როდესაც მწერენ და ძალიან ბევრი ადამიანი მწერს, მწერენ ყოველთვის ესეთ ტონალობაში, რომ ჩემი თავი შემეზიზღა ამ ბოლო დროს. აი ამდენი საკუთარი თავის მიმართ კრიტიკა, მიუღებლობა მე არ მინახავს, რომ ჩვენთან საქართველოში ვინმეს ქონოდეს. ყოველ შემთხვევაში გაჟღერებული. მე არ შემიძლია ამდენი აგრესიით ცხოვრება. მე ხო კარგი ადამიანი ვარ, რომელიც ყველას ვეხმარები და რატო მინდა ახლა გონებაში რატო ვკლავ იმ ადამიანებს, რომლებიც არიან აგრესორები, ხო? მე რატომ განვაცხავდებ ხმამაღლა, რომ მე არ მინდა ადამიანების შემოსვლა, რომლებიც აი კონკრეტულად მსხვერპლები არ არიან და მსხვერპლი ქვეყნიდან არ არიან, არამედ სხვა ადგილებიდან არიან გამოქცეულები. მე ისინი არ მეწოდება, მაგრამ მეორე დღეს ან იმავე წამს, როდესაც ჩემ თავს დაუფიქრდები, ვხვდები რომ მე ვარ არ ვიცი ზიზღის ღირსი საკუთარი თავისგან, იმიტომ რომ მე ხო მობიერი ვიყავი და როგორ შეიძლება მობიერება განაწილებული იყოს პასპორტის მიხედვით. ადამიანებს აქვს ესეთი მიდრეკილება, რომ როდესაც ისინი არასწორად იქცევიან საკუთარი აღქმით, მათ ეს ქცევა დააბრალონ გარე პირობებს. მაგრამ როდესაც ჩვენ ვაანალიზებთ სხვის ქცევას, არა საკუთარს, ადამიანს აქვს ესეთი მიდრეკილება, ლოგიკო, ეს არის ევრიסטיკა ქვია, ანუ ადამიანს როგორ ეშლება აზროვნებაში, ანუ სააზროვნო შეცდომას უშვებთ. განსხვავებით საკუთარი ქცევის ანალიზისგან, სხვისი ქცევის ანალიზს უფრო ხშირად ვაკეთებთ მისი ღირებულებებიდან და მისი თვისებებიდან გამომდინარე. დღევანდელ რიტორიკაში ეს არის. ქართველები ჩვენ ხშირად მოვსწრები ვართ და გვიცხოვრია იმ რეჟიმების ქვეშ, რომელიც იყო ტოტალიტარული. რომელსაც ჩვენ ვერ ვებრძოდით, იმიტომ რომ ჩვენ ვიცოდით რა იყო საზღაური ასეთი ბრძოლის. ეს ერთი. იმიტომ რომ საზღაური იყო ძალიან მტკივნეული და ეს იყო განადგურება ხშირად, ხო? გვეშინოდა და ლოგიკურადაც გვეშინოდა, იმიტომ რომ ასე გადავრჩით. შევინარჩუნეთ სიცოცხლე. ეხლა წარმოიდგინეთ ესეთი რამ, რომ ჩვენ სხვა ადამიანებს, რომლებიც ასევე ტოტალიტარული იყვნენ, არ ვიცი, გაცილებით სასტიკი რეჟიმის ქვეშ ცხოვრობენ და ჩვენ ვამბობთ ესეთ რაღაცა, იცი რა, უნდა დარჩეს და ებრძოლოს.
ეხა იმ კადრების შემხედვარე, რასაც ჩვენ უყურებთ უკრაინაში და იმ კადრების შემხედვარე თუ დავუშვათ როგორ საკუთარ ჟურნალისტებს, საკუთარ საზოგადო მოღვაწეებს როგორ უსწორდებოდა სისტემა, მე ვერ წარმომიდგენია, რომ ვიღაცას დაავალდებულო, რომ იცი რა, რატო არ დადექი იქ და რატო არ იბრძოლე შენი ბრალია, როდესაც შენი ქვეყანა აქამდე მივიდა. ადამიანის ბრალია ეს არ არის. ადამიანს აქვს პასუხისგებლობა თავის ქცევებზე, მაგრამ ჩვენ არ უნდა დაგვაიწყდეს, რომ არსებობს ესეთი, აი, რადიკალურად აბსოლუტურად ტვინის შემცვლელი და რეალობის შემცვლელი ფენომენი, რასაც ქვია პროპაგანდა. საზოგადო ბრაზს, რომლის მასტერკლასი რუსებს ჰქონდათ ყოველთვის რაღაცა აპოთეოზში აყვანილი. ისინი უამრავს ხარჯავდნენ იმისთვის, რომ პროპაგანდა ყოფილიყო თანამედროვე, რომ ყოფილიყო მაღალტექნოლოგიური და ყოფილიყო ძალიან სივრცული და გაშლილი. აქედან გამომდინარე, რუს ადამიანს რომ მოთხოვო, რომ იცი რა, შენ რატომ არ დადექი პუტინის წინააღმდეგ, შენ რატომ არ იბრძოლე, რატო არ გამოხვედი, შენი ქვეყანა მცირემცირედ რო კლავდნენ ვიღაცებს და უშო წელწადში რამდენჯერმე, შენ რატო მაშინ ვერ რატო არ მიხვდი საით მიდიოდა შენი ქვეყანა და ეხა ღირსი ხარ რომ ან დარჯე და დაიტანჯო, ეს არის უსამართლო. იმიტომ რომ ქართველებს გვაქვს გამოცდილება სისტემების ქვეშ ცხოვრების, ეს იყო ტოტალიტარული რეჟიმები და ჩვენ ვერ გავაკეთეთ ბევრი ვერაფერი. ამიტომ მოკლედ რო ვთქვა, არის შემდეგი, რომ ადამიანები შეცდომას უშვებთ და ამას უშვებთ ყველა, არა მხოლოდ ის ვინც რაღაც რომელიღაც ხარეს არის, რომ ჩვენ საკუთარ ქცევასა და ქმედებას, რომელიც შეიძლება არასწორი და არაეთიკური იყოს, ვამართლებთ ხშირად გარემოებებით და ვამბობთ, რომ ჩვენ გამოუვალი მდგომარეობა გვქონდა, მაგრამ როდესაც აბსოლუტურად იდენტურ სიტუაციაში შეიძლება სხვა მეორე ადამიანი აღმოჩნდეს, ჩვენ აუცილებლად მის თვისებებსა და მის ღირებულებებს მივადგებით ხოლმე და ვამბობთ, რომ ეს ქცევა იმიტომ განახორციელდა, ცელა რომ მას ღირებულებები არ აქვს. ეს არის მცდარი მიდგომა და ამ მიდგომის შანსი, რომ ეს მიდგომა გამოიყენოს ადამიანმა, რა თქმა უნდა, იზრდება, როდესაც არის ლაპარაკი შენს სტრატეგიულ მტერზე. ერზე, რომელმაც შენ დაგიპყრო და რომელიც შენი მეგობარი ვერასოდეს ვერ გახდება გეოგრაფიული, გეოპოლიტიკური ინტერესების გამო და რომლისგანაც ძალიან ბევრი ტკივილი გახსოვს შენს და პლანეტასაც და რომელიც ფაქტიურად იმუქრება, რომ ერთხელ შეიძლება ის მიწა სადაც დააბიჯებ და დედამიწაზე მაგ ამ შემთხვევაში ლაპარაკი და არა დავუშვათ მცირე მიწის რაღაცა მცირე მონაკვეთზე, ის დედამიწა აღარ გექნება, ხო? აი ამ მდგომარეობაში ძალიან რთულია ჩვენთვის ჰუმანურობის გამოჩენა, იმიტომ რომ ჩვენ თავის ტვინიც არ გვიწყობს ამაში დიდად ხელს. და აი ამ შიშის შედეგია ზუსტად ის, რომ ჩვენ ეს შიში გადაგვდის ბრაზში უსაშველობის განცდაში და აი ვინც წინ გიდგას შეიძლება იმას მოეპყრა ძალიან არახუმანურად. მაგრამ ჩვენ გვაქვს ერთი იარაღი, ამას ქვია ემპათია და ჩვენ გვაქვს მეორე იარაღი, მას ქვია წარმოსახვა. ადამიანის მიერ წარმოსახვის უნარი, რომ სხვის ადგილას დააყენოს თავისი თავი. რომ ადამიანებს ნერვულობთ, რომ აი დღეს რა შეგვიძლია გავაკეთოთ იმისთვის, რომ ხვალ ჩვენი შვილები უკეთესად იყვნენ, რომ დღეს არ გავაფუჭოთ რამე, ამისი შიშია, რამე ისეთი არ გავაფუჭოთ, რომ ხვალ ჩემს და შვილს და შვილიშვილს ერთ დღეს არ ვიცი საბჭოთა კავშირში გაგუძება არ მოუხდეს. ანუ იმაში, რასაც მე გამოვეკეცი, ხო? სასტიკ რეჟიმში. ეს არის ცოტა უფრო დამამძიმებელი, იმიტომ რომ აი ეს რაღაცას ამ ჰუმანურობას ძალიან უშლის ხელს, რომ კი მე ჰუმანური შემიძლია ვიყო, მაგრამ ამ ჩემი ჰუმანიზმი და მიმღებლობით რაღაცა დიცხომ არ ვაფუჭებ, რაღაცას ისე ცხო არ ვაკეთებ, რომელზეც მე შეიძლება ბინანო, ან მე ვერც კი მოვესწრო იმას აი ამ სინანულს, არამედ სხვა მინანოს, ხო, რომელიც მე ძალიან მიყვარს. მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ, რომ ეს მთავრდება და აი ზუსტად იმის გამო, რომ ეს ყველაფერი არის დამთავრებადი და მე მგონია, რომ ეს ყველაფერი დამთავრდება, იმით რომ უკრაინელების ტრაგედია ჩვენ ვერაფერს ვერ უსაავთ, მაგრამ უკრაინა აშენდება და უკრაინა მართლა იქნება დასავლეთისთვის საკუთარი თავისთვის და ნანარჩენი მსოფლიოსთვის, რომელიც დასავლეთისთვის თვალი გვაქვს მიპყრობილი, მაგალითი იმისა, თუ ადამიანმა როგორ უნდა მოიპოვოს გზა თავისუფლებისკენ და რამდენი რამე შეიძლება დათმოს ამის გამო და ხანდახან თავისუფლებისთვის ბრძოლის გზა როგორი არაადამიანური და кошмарულია. მაგრამ თუ კი შენ ეს მიზანი გაქვს, აუცილებლად ამ მიზანს მიაღწევ. ამის მაგალითად გადაიქცევა და ეს იქნება ყველაზე აშენებული და აი ყველაფერს იმსახურებენ დედამიწის ზურგზე, რაც სიკეთეა უკრაინელები იმის შემდეგ, რაც გადახდა და თავისი რეაქციის შემდეგ აი ამ ყველაფერთან, ხო? ეს დამთავრდება. რა შეიძლება ამ შემთხვევაში ქართველებმა ყველაზე მეტად დაუკარგოთ?
კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ მე არა ვარ პოლიტოლოგი, ამიტომ მე ვერ გავუკეთებ ანალიზ იმას, თუ პოლიტიკურად რა დანაკარგები შეიძლება ქონდეს და როგორ უნდა მოვიქცეთ, მაგრამ მე ვარ ფსიქოლოგი და მე შემიძლია გითხრათ ესეთი რაღაცა, რომ ერი ხანდახან თავისი ქცევის გამო მდგომარე რაღაც რომელიღაც ისტორიული სიტუაციიდან გამოდის ან ამაყი, ან ტრავირებული და დათრგუნული და შერცხვენილი. ყველაზე დიდი რა ჩვენ შეგვიძლია რომ დავკარგოთ დღევანდელ დღეს ქართველებმა, ეს არის ჩვენი ადამიანობა. და მე ვთვლი, რომ ყველაზე მეტად ამას უნდა უფრთხილდებოდეთ, იმიტომ რომ ეს ჩვენი ადამიანობის კარგვა, თუნდაც მცირე მონაკვეთში, ჩვენთვის მარტივად არ ჩაივლის. იმიტომ რომ ყველა ერს აქ თავისი წარმოდგენა საკუთარ თავზე. რამდენად სწორია და არასწორია ეს, დასო კიდე საინტერესოა რომ გავარჩიოთ, მაგრამ ერის მიერ საკუთარ თავზე წარმოდგენა, წარმოდგენილი არის ნარატივებში, დისკურსში, ისწავლება, იკითხება და ასე შემდეგ და რიგით ქართველი რო გააჩვენო, გააჩერო, იტყვის რომ ისე ჩვენ ვართ ტოლერანტები. და ეგრევე წაგაც უმცულებენ იმაში ძველ თბილისში, სადაც სინაგოგა, მეჩეთი და ეკლესიები რამდენიმე კონფესიის ერთად დგას. და ეს არის ჩვენი სიამაყე და ჩვენი შემწყნარებლობა ზოგადად, ის რომ ჩვენ რაღაცნაირად ისე მობილიზებული თავდასხმებს არ ვახორციელებდით რომელიმე ერის წინააღმდეგ, ინსტიტუციები ფუნქციონალურად არ ქონდა გამყარებული ქსენოფობია, ჩვენი დიდი სიამაყის წყაროა. და არა მხოლოდ სიამაყის წყაროა, ეს ქართველების თვითახმის ერთ-ერთი ძირითადი კომპონენტია, ჩვენი იდენტობის ნაწილი. და ჩვენ ისე არ უნდა გავაკეთოთ, რომ ჩვენი იდენტობის ესეთი დიდი ჰუმანური შემადგენელი ნაწილი მოვისპოთ. იმიტომ რომ ქართველებს მაინც და მაინც კაი წარმოდგენა არ აქვთ თავის თავზე. ჩვენ კი შეგვიძლია რომ საფრთხეებში ვიყიროთ და ვთქვათ, რომ აი რაღაც ბწკინვალეები ვართ და როგორ გადავრჩით და ისლამურ სამყაროს გადავრჩით და ეხლა რუსეთს გადავრჩით, თავრობები გამოცვალეთ და ასე შემდეგ. ეს კი შეგვიძლია ვთქვათ, მაგრამ გულის სიღრმეში ჩვენ არ მიგვაჩნია, რომ კარგები ვართ. ჩვენ არ მიგვაჩნია, რომ საკმარისად მამაცები ვართ, არ მიგვაჩნია, რომ საკმარისად ვიმსახურებთ და უშუალოდ თუნდაც რაღაც სამყაროში თბილ ადგილს, როგორც ამას უკრაინელები იმსახურებენ, ხო? ჩვენი თვითახმა მაინც და მაინც პოზიტიური არ არის. შეიძლება ზედაპირზე ჩანს, მაგრამ არა, ქართველებს აქ საკუთარ თავის მიუღებლობა, იმიტომ რომ ბევრი რაღაც ის ქრცხვენია, რაც არ გამოგვივიდა და რაც ვერ შევწელით. და მაგრამ ამ თვითახმაში არის ერთი ძალიან დიდი ნაწილი, რომელიც კიდევ ერთხელ გეუბნებით, შეიძლება 100%-იანი სიმართლის, ასე ვთქვათ, ხარისხით არ გამოირჩევა, მაგრამ თვითახმისთვის და სუბიექტური თვალსაზრისით არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ვართ ტოლერანტები, ჩვენ ვართ ჰუმანურები და საქმე საქმეზე რომ იდგება, ჩვენ შეგვიძლია რომ ადამიანი შევიფაროთ, ჩავიხუტოთ და გამოვიჩინოთ ლმობიერება და გამოვიჩინოთ გულმოწყალება. ეს ქართული ხასიათი. აი ეს არის ჩვენი თვითახმა. თუ კი ჩვენ თვითახმაში ეს კომპონენტი გზაში შემოგვეკარგა, თუნდაც გამართლებული პოლიტიკური სარჩულით, ქართველი ერისთვის დადგება ძალიან მძიმე პერიოდი, როდესაც მას იდენტობის კრიზისი გაუჩნდება, რომელიც მეტაკლებად ისედაც გაჩენილია. აი იმ კრიზისიდან უკვე თაობები დაგვჭირდება, რომ გამოვითით.